გაზეთი ბათუმელების და მისი დირექტორის ისტორია იმდენად იცის მთელმა საქართველომ და არა მარტო და თვითონ მზია ამაღლობელისაც იმდენად ვიცით, რამდენად სანდოა ეს მედია, რომ დარწმუნებული ვარ, რომ საერთოდ სხვა ქეისია, ანუ ხო რამდენი დაპატიმრებებია და როგორი რეპრესიებია, მაგრამ მზია ამაღლობელის თემა და ისტორია საერთოდ სხვა თემაა და მე ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ხელისუფლებას ძალიან გაუჭირდება მისი მონელება და ამის ასე გატარება და თუნდაც პრაგმატულად, მორალზე და ღირებულებებზე, დემოკრატიაზე რო დავთავანებოთ, ვიცი რომ მისთვის ძალიან მტკივნეული იქნება მზია ამაღლობელის პატიმრობაში დატოვება და იმედი მაქვს, რომ ზუსტად ამ მოტივით და არა სხვა რეალობით ის მიხვდება იმას, რომ აი ესეთი მძიმე ტვირთი არ უნდა იკიდოს, იმიტომ რომ სერიოზულად ცუდად დაუბრუნდება. ამიტომ მოუწოდებ ხელისუფლებას გონს მოეგოს, მედიას თავი დაანებოს, გავიგეთ რომ ეს ბოლო ბასტიონია, რომლის აღებაც მას უნდა, მაგრამ ასე ეს არ გამოვა, მას ამას ვერ შეძლებს, ძალიან მძიმე და რწმენად მოსანებელი ლუკმაა და ვერ გადაყლაპავს, ამიტომ ჯობს რომ დროულად გაათავისუფლოს და თავისუფლება მზია ამაღლობელს.